ძირფასო მეგობრებო, ჩვენი პარტია ვითომ დემოკრატები ვაპირებთ მივიღოთ საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას და ამასთან დაკავშირებით გთავაზობთ საგანგებო ბრიფინგს. მოგესალმებით ძირფასო მეგობრო, როგორც ისით ახლოვდება საპრეზიდენტო არჩევნები, პარტიებმა უკვე წარადგინეს თავიანთი საპრეზიდენტო კანდიდატები. ჩვენმა პარტიამ ჩაატარა პრაიმერი და დაძაბულ დებატებში გაიმარჯვა ღირსეულმა კანდიდატმა. და ეს ვარ მე. სხვათა შორის პრაიმერში აი ამ პიროვნებასაც სურდა მონაწილეობის მიღება. ბატონ ლადოს რა იყოთ რაგაცინებს, თუ კი მალაშხია იღებს პრაიმერში მონაწილეობას, ამარა დააშავა. როგორც ხედავთ, ძირფასო მეგობრებო, ჩვენ საარჩევნო კამპანიას ოდნავ გვიან ვიწყებთ ფინანსური პრობლემების გამო, ვინაიდან ჩვენი პარტიის წევრი ზაქრო ინცკირველი გუშინ გოგოს ეკოცნავებოდა ბახში და პარტიის ბიუჯეტი გადააყოლა პირად გზნობებს. ჩვენ უკვე დავიწყეთ რეგიონებში სიარული. ხვდებით ჩვენ საყვარელ ამომრჩევლებს. ერთ-ერთი შეხვედრა დღესაც ჰქონდა ქალაქ მცხეთაში, რომელიც ჩაატარა ჩვენი პარტიის პრესპიკერმა და ის ახლა უკვე მოდის ჩვენთან და წუთი-წუთი შემოგვიერთდება. შემოგვიერთდება და გაგვაცნობს იქაურ მოვლენებს რა ხდებოდა. გამარჯობა ბატონ ლაშა. მცხეთიდან მომზადდებით. შეხვდით ამომრჩევლებს, ხო, უკვე ჩვენს ამომრჩევლებს? შეხვდით. ძალიან კარგი, ანუ შეხვდით ჩვენს ამომრჩევლებს, რა ხდება მცხეთაში? ჩვენი აღცხეთა. დიახ. მინდა გითხრათო, ჩვენი პარტია არის ერთიანი და ერთმუშტად შეკრული. ჩვენი პარტიის არც ერთი წევრი გადაბირებული არ ყოფილა. ამის მცდელობას არ ყოფილა. თავიდანვე ვეუნებოდი მე ამათ, რომ ისწავლეთ, თორე გაუნათლებელი კაცი არავის არ ჭირდება, არ სათქო, ისე აგიხდათ ყველაფერი. აგერ არიან ყველა. სანამ საარჩევნო პროგრამაზე გადავალთ, მინდა პარტიის სახელით გავაკეთო ერთი განცხადება. პირველ რიგში გადადგეს ხალხი. რადგან სანამ ეს ხალხი იქნება ამ ქვეყანას, არაფერი არ ეშველება. ამ ხალხი უნდა გადადგეს, აბა ხალხი ხმას გვაძლევს, ხო? ماشي, გადადგეს სააკაშვილი, ვიღაცა გადადგეს. ახლა კი დროა წარმოგიდგინოთ ჩემი საარჩევნო პროგრამა. ჩემი პრეზიდენტობის შემთხვევაში მე ვიქნები ხალხისთვის ლმობიერი და მის გვერდით მდგომი. ბავშვთან ბავშვური, კაცებთან კაცური, ქალებთან ჭორიკანამ და მოჭუკჭუკე პრეზიდენტი. ყველა უმუშევარს დაენიშნება პენსია, მაგრამ პენსია ისეთი დაბალი იქნება, რომ ყველა უმუშევარი გადაწყვეს მუშაობის დაწყებას და ესე გადაჭრის დასაქმების პრობლემა. აქვე მინდა დავძინო, რომ ჩემი ცოლი დედის ერთაა. ისიც რას ნიშნავს ეს ძვირფასო მეგობრებო? ეს იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო სტრუქტურებში დასაქმდებიან ჩვეულებრივი ადამიანები, იმიტომ რომ ჩემს ცოლს ფაქტურად ნათესავი არ ყავს. ჩემი პრეზიდენტობის შემთხვევაში ავგზავნო ქუჩაში ხვევნა კოცნას და დავტოვებ მხოლოდ ტლაშამ ტლუშს. აბა რა კანონებს იღებენ, ეს რა არის? როგორ შეიძლება ქუჩაში არ დალიოთ, ქუჩაში არ აკოცოთ და ასე შემდეგ? რა ენაღლება, თვითონ კაბინეტებში ზიან და ხალხის ფულებით სვამენ სასმელებს. სწავებს ერთი ჩვენ როდის მივალთ იმ ხალხის ფულებამდე, რომ ჩვენც დავლიოთ ეს სასმელი. დიახ. რა ხალხის ფულებამდე მივალთ? რა ხალხის ფულებამდე რა? ეს გუშინ არ მითხარი ხალხის ფულებამდე როდის მივალთ? ეგ ხომ არა, რასაც ფიქრობ, კი უნდა თქვათ. კი არა, მოიცა კაცო, რა მოხდა? ეხლა პრემიერი თუ ამბობს, რასაც ფიქრობს იმას, მე რო თქვა რა მოხდა? დიახ. რაც შეეხება ჩემს საარჩევნო სლოგანს. სლოგანი იქნება ხალხის ფულებით დასავლეთისკენ. ჩემი პრეზიდენტობის შემთხვევაში რუსები ვეღარ გადმოწევენ საზღვარს, გუშინ წინ ნახე და უთავდებათ მავთული. მინდა მოგიწოდოთ ყველას, რომ მოხვიდეთ არჩევნებს და ხმის მიცემისას არავითარ შემთხვევაში არ ვიმოქმედოთ ბავშვური წინდაუხედელობით. უნდა ვიაზრონოთ ჩამოყალიბებული ზრდასრული ადამიანის გონებით. ამიტომ მოგვეცით ხმა ვითომ დემოკრატებს და გამოდით პლასტელინის ასაკიდან. აქვე მინდა განცხადება გავაკეთოთ ჩემს კონკურენტზე. მარგველაშვილს თუ გონია, რომ გაიმარჯვებს, ძალიან ცდება. ძალიან ცდება, იმიტომ რომ პლასტელინი ოდესღაც ხმება, ხოლო დაშაქრული მარბელადი მუდამ არის პოლიტიკურ ასპარეზზე. ხოლო ბოლოსკენ, რაც შეეხება ნაციონალების კანდიდატებს. ნაციონალების კანდიდატს. ალისასა, მალისასა, შეგილოცა თვალისასა.
პირველი ავითვალისაზე გაქრი შორს ამ ქვეყანას გაეყარეს ფაქტ ქვეყანას შეეყარა ამ ქვეყანას გაეყარეს ფაქტ ქვეყანას შეეყარა ამ ქვეყანას თან უნდა დაუკარეთ თორე გავიდა ძალა ამ ქვეყანას